მოგესალმებით კოლეგებო. აჭარის განათლების ფონდი ბათუმის მასწავლებლის სახლი აგრძელებს საგნობრივ ვებინარებს. დღეს წარმოგიდგენთ ვებინარს მათემატიკაში. მე გახლავართ შუახევის მუნიციპალიტეტის სოფელ მაწყვართის საჯარო სკოლის მათემატიკის წამყვანი მასწავლებელი როინ ნაკაიძე. და ამავე დროს ვარ ბათუმის მასწავლებლის სახლის ტრენერი მათემატიკის მიმართულებით. ჩვენი ვებინარის მიზნებია სმენელებმა გაეცნონ პროგრამა MathHIGOM.org-ის გამოყენებას მათემატიკის გაკვეთილზე. ასევე ვსწავლობთ თამაშით. ჩვენ განვიხილავთ პროგრამებს 99math.com და mathflyground.com საიტებს. ასევე მოამზადებთ პროგრამა GeoGebra-ში ანიმაციას ახალი წლისათვის. თავდაპირველად გავეცნობით საიტს MathHIGOM.org-ს, შემდეგ მათემატიკურ თამაშებს და ბოლოს ახალი წლის მისაღებისათვის გამოვიყენებთ პროგრამა GeoGebra-ს შესაძლებლობებს. მოდი დავიწყოთ. თავდაპირველად მე გაგაცნობთ MathHIGOM.org საიტს, რომელიც არ არის ამ ეტაპზე ქართულ ენაზე, მაგრამ შესაძლებელია Google-ის დახმარებით მისი გაქართულება. როგორც ხედავთ, აქ შესაძლებელია დარეგისტრირება, კლასების შექმნა და შესაბამისად ამ მასალების მოსწავლეებისთვის მიწოდება. მე ამ ეტაპზე ამ საფეხურს გამოვტოვებ. უბრალოდ ზოგიერთ საინტერესო საკითხს გაგაცნობთ ამ საიტიდან. როგორ შეიძლება ამ რესურსების გამოყენება? როგორც ხედავთ, აქ არის, ასე ვთქვათ, ალბათობის თეორია, ცილინდრების სიმეტრია, მარტივრიცხვებზია ფიბონაჩის მიმდევრობა, გრაფთა თეორია და ასე შემდეგ. მე ავირჩევ ახლა ერთ-ერთს. აი მაგალითად წავირჩევ. ავიღოთ მარტივი რიცხვები მეხუთე კლასში. ესე იგი, ჩვენ ვასწავლით, ასე ვთქვათ, ერატოსთენეს ცხავი, ასე ქვია ქართულად, საცერი. ესე იგი, მოსწავლეები ჩამოწერენ 1-დან 100-მდე რიცხვებს საწყის ეტაპზე. მერე 1-ანს გამოაკლებენ და პირველივე რიცხვი, რომელიც გვაქვს ჩვენ, 2 უნდა დავტოვოთ და 2-ის ჯერადი ყველა რიცხვი უნდა წავშალოთ. ამას ეს პროგრამა ავტომატურად აკეთებს. როგორც ხედავთ, 2-იანი დატოვა და 2-ის ჯერადი ყველა რიცხვი წამიშალა. შემდეგ მომდევნო რიცხვი 3-იანი დატოვა და 3-ის შემდგომი ყველა რიცხვი წამიშალა. შემდეგ 5-იანი დატოვა და 5-ის ჯერადი ყველა რიცხვი დარჩენილებიდან წამიშალა. ახლა მეკითხება, ნახოთ აბა, აი 7 მარტივი უნდა იყოს, ხო, წესით? და 7-ის ჯერადი ყველა რიცხვი, შემდეგი მარტივი რიცხვი, რომელი იქნებაო, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში უნდა იყოს 11, ხო? აი სასიამოვნოა, მოგცა განმავითარებელი შეფასება. მისი ყველა ჯერადი რიცხვი უკვე ამოღებულია. უკვე ამოღებულია და ამიტომ ის იქნება. აქ ეს ძალიან საინტერესო ისტორიული ხასიათის რაღაცებსაც მიაგნებ მოკლედ ერატოსთენეს შესახებ. აი შემდეგ საფეხურზე მაგალითად არის განაწილება. აი შემთხვევითობის პრინციპით მე შემიძლია 6 ნიშნარი რიცხვი დავაგენერირო და მაგალითად 124053 მარტივი რიცხვი ყოფილა თუ. შეიძლება 5 ნიშნარი ავიღო. ან 4 ნიშნარი ავიღო. აი მაგალითად 8613 მარტივი ყოფილა.
აქ არის კიდე საუბარი ულამის სპირალზე, რომელიც სასკოლო კურსში არ შედის. და ასე შემდეგ. აქ საინტერესო არის კიდე, ასე ვთქვათ, როგორ შეიძლება ლუწი რიცხვი დაიშალოს ორ მარტივ რიცხვად. აი მაგალითად მე ჩავწერ ლუწ რიცხვს და ლუწი რიცხვი დამიშალა ორ მარტივი რიცხვის ჯამად. აი მაგალითად 2020 რო დაგვეწერა. როგორ დაშლიდა 971-ს და 1049-ის ჯამს. მე მგონი ესაც საინტერესო იქნება. საუბარი არის აქ ტყუპ მარტივ რიცხვებზე და ასე შემდეგ. ამის გარდა აქ შესაძლებელია, ასე ვთქვათ, ჩავწეროთ რაღაცა რიცხვი და შევამოწმოთ არის თუ არა მარტივი. აი მაგალითად 2021. არ არისო მარტივიო, მეუბნება. მოდი დაუბრუნდეთ აბა და სხვა რაღაცებსაც გავეცნოთ. ესე აქ ყველას ერთბაშად ვერ გავეცნობით, ბუნებრივია ესა. ამიტომ საინტერესო იქნება გავეცნოთ მაგალითად აი სიმეტრიასთან დაკავშირებით, მე მგონი საინტერესო იქნება. აქ არის სიმეტრია ფიზიკაში. ნახე. რაღაც ვიდეოებია მოკლედ და შესაძლებელია საინტერესო და სახალისოც იყოს რაღაც მოსწავლეებისთვის. მე მგონი ამ საიტის დათვალიერების შემდეგ თვითონ მასწავლებლები მოძებნიან და მოსწავლეებს შეძლებენ რაღაცა მოძებნონ მათთვის საინტერესო მასალა. აი გრაფთა თეორიაზეც აა კიდე საინტერესო რაღაცები, მაგრამ ახლა აღარ შეუდგები აი ამ საკითხების განხილვას. ალბათობის თეორიაზე და ასე შემდეგ. აი მეორე რაც გვინდოდა, ეს არის წინასწარ მომამზადე მე. ალბათ თქვენ ბევრ თქვენგანს კახუტი აქვს გამოყენებული თავიანთ გაკვეთილს. ამის მსგავსი, ოღონდ ცოტა განსხვავებული, არის 99math.com ასეთ საიტი, სადაც შესაძლებელია მოსწავლეები შეჯიბრობითობის პრინციპით ვავარჯიშოთ. ოღონდ იქნება არა დახურული პასუხები, არამედ ღია და უნდა იყოს ჩასაწერი. აქ დამოკიდებულია მონაწილის სისწრაფეზე. აი როგორ ხდება აქ თამაშის წამოწყება. რასაკეთებს მასწავლებელი და როგორ შედიან მოსწავლეები. აი მაგალითად ამირჩიე მიმატება მარტივად. ესე იგი, აქ მეუბნება რომ გახსენით საიტიო joinmath.com. ესე იგი, მე ახლა გავხსნი ახლა ახალ ბრაუზერში აქ, ისე უფრო სწორად ახალ ფანჯარაში. აი და შეიყვანე თამაშის კოდიო მეუბნე. თამაშის კოდი აი 68 27 72. შემყავს. ჩავსვი. შეუერთდი. ესე იგი ველოდებით ცხების შემოერთებას. ესე იგი აქ ერთი მოთხოვნა არის, რომ მინიმუმ 3 მოთამაშე მაინც უნდა იყოს. ამიტომ მე ახლა კიდე გამოვიყენებ აქ მობილურის საშუალებით შევალ. რაღაცას დავირქვი სახელად. აი შემოვიდა გიორგი. მოდი ნახოთ ახლა ერთი მონაწილეს კიდევ დაველოდოთ. კიდე დაველოდოთ ერთ მონაწილეს. ნახოთ აბა. აქაც შევიყვანოთ სახელი. აი სამი მონაწილე უკვე არიან. და დავიწყოთ თამაში. აქ მეუბნება ასეთ რამეს მთავაზობს. ესე თამაში
არის ასე ვთქვათ ერთ ტურად შემიძლია სამ ტურად ჩავატარო თამაში. აი დაიწყე ტური. და გამოვიდა უკვე საკითხები აქ, უნდა დავწერო პასუხები. ანუ ჩემი ასე ვთქვათ მოწინააღმდეგეები არაფერს არ ამსობენ, იმიტომ რომ მე გავხსენი ყველა. და გამარჯვებულიც ბუნებრივია მე ვიქნები, ხო? ესე იგი, კალკულატორი, ასე ვთქვათ, უფრო სწორად ციფრები თვითონ გამოსულია. ნახე ლიდერთა სია. ნახოთ ახლა ლიდერთა სია. აი ასეთნაირად გამოაჩენს მერე გამოავლენს გამარჯვებულებს. მე მგონი საინტერესო და გამოსადეგი იქნება მათემატიკის გაკვეთილზე დაწყებით კლასებში. უფრო მეტად უყვართ ასეთი თამაშები. აი შემდეგი რაც უნდა მეჩვენებინა. ეს არის საიტი mathplayground.com, რომელიც უფრო მეტად განკუთვნილია პირველი მე-6 კლასის მოსწავლეებისათვის. აქ შესაძლებელია თამაშით ბევრი რამ ისწავლოთ. აი მაგალითისათვის მე ავირჩევ ახლა ერთ-ერთ თამაშს. ესე იგი, აქ არის შეკრება სადამდე მინდა 20-მდე, 50-მდე თუ 100-მდე. აი მარტივად მარტივ რაღაცას გავხსნი მოკლედ, ერთ დამატებული 0 1, აქ მაგალითად ორ დამატებული 1 მეუბნება, უნდა მოუძებნო პასუხი მოკლედ. უნდა მოუძებნო პასუხი შემდეგი და ასე შემდეგ. აი ნახეთ 19 სად გვაქვს? აგერა გვაქვს 14, 17 და ასე შემდეგ. მე მგონი საინტერესო იქნება თუ ამ თამას გამოიყენებენ ჩვენი პედაგოგები. ახლა აღარ შეუდგები ბოლომდე თამას, რომ დრო რომ არ წაიღოს. აი მაგალითად წავიღოთ მე-6 კლასელებისთვის, რას გვთავაზობს. ან ისეთი რამეც შეიძლება აქ, რომ რაღაც იყოს, აი მაგალითად ავიღოთ თუნდაც აი ასეთი საკითხი. ავირჩიეთ აგერ ველოსიპედი. და ესე აქ უნდა პირველ კითხვას გავცეთ პასუხი. ანუ ორი შეფარდებული 6-თან ტოლი, x შეფარდებული 3-თან და x-ი ამ შემთხვევაში უნდა იყოს 1-ის ტოლი. აი, ვირჩევ მოტოციკლეტს. ვირქნებ სახელს. და აქ შეიძლება რამოდენიმე მოთამაშე შემოვიდეს, მაგრამ მე ამ შემთხვევაში მარტო ვითამაშებ კომპიუტერების წინააღმდეგ. რა ხდება, ნახოთ. ესე იგი, წავიდა ჩვენი მოტოციკლეტები. და მე თუ სწორად გამოვიცნობ, ნახე, არ უნდა გამასო. ხო? აი არასწორად გავეცი, ხო? არასწორად გაცემული პასუხი ჩამომტოვა მოკლედ. აი ნახოთ, აბას ძალიან სისწრაფეც უნდა. აი გამისწრეს. მოკლედ. და ეთყობა დამარცხებული ვიქნები კომპიუტერს რა საჯობებ, ხო? და შესაძლებელია ესე იგი ასეთნაირად ვათამაშოთ მოსწავლეები, თან სისხარტეს მოეჩვენიან, თან მაგალითებსაც კარგად გამოიყვანებიან. მე მგონი საინტერესო იქნება მოსწავლეებისთვის. მოდი ავირჩევ მაინც პასუხს ბოლომდე რომ მივიყვანოთ საქმე. ესე 4 თუ 8 გახდა, აქ 2 გახდებოდა 4, ხო, შესაბამისად. და აქ რა იქნება? აბა ვნახოთ. ეს არის 2/3 და აი დავაგეთ.
არა უშავს. ესე იგი შესაძლებელია, ესე იგი რამდენი სწორად გავაკეთე, რამდენი წამი დამჭირდა და ასე შემდეგ. აი გამოგვიგდებს შესაბამისად პასუხებს და ჩვენს ადგილს იგვიჩენს. ესე შეიძლება ოთხმა ითამაშო და ძალიან საინტერესო იქნება, მე მგონი, თუ ასეთ თამაშს გააკეთებენ მოსწავლეები. შემდგომ, რასაც ვაპირებ მე გავაკეთო, ეს არის პროგრამა GeoGebra-ში. მისალოცი, ასე ვთქვათ, ანიმაციის გაკეთება. და ამისათვის ჩვენ გამოვიყენებთ მათემატიკურ რაღაც ფორმულებს, ფუნქციებს, რაღაც თვისებებს. ვინაიდან ანიმაციის შექმნა პროგრამა GeoGebra-ში გარკვეულ დროს მოითხოვს, ამიტომ მე წარმოგიდგენთ, ასე ვთქვათ, პროგრამა GeoGebra-ში შექმნილ საბოლოო პროდუქტს. ამ ანიმაციის შექმნას მე დავუთმობ ცალკე ვებინარს, რომელსაც წარმოგიდგენთ საახალწლოდ. დიდი მადლობა ბათუმის მასწავლებლის სახლს, რომ მომცა შესაძლებლობა წარმომედგინა თქვენთვის დღევანდელი ვებინარი. მრავალი ბედნიერი ახალი წელი გაგრძელებოდეთ. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. მომავალ შეხვედრამდე.